ქართული ნარკოპოლიტიკა, არსებული გამოწვევები, კანონმდებლობა, საზოგადოების დამოკიდებულება პრობლემის მიმართ, დეკრიმინალიზაცია, ლეგალიზაცია თუ სარფიანი ბიზნესი. ამ და სხვა მნიშვნელოვანი თემებით წარმოგიდგენთ კახა კვაშილავას საავტორო გადაცემას ნარკოპოლიტიკა. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, რადიო საქართველოს ხმა 7:09 წარმოგიდგენთ კახა კვაშილავას საავტორო გადაცემას ნარკოპოლიტიკა. მსმენელებს შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დაგვირეკოთ გადაცემის მიმდინარეობისას ნომერზე 790-202-303 და კითხვა დაუსვათ ჩვენს სტუმარს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის ახალგაზრდობის დამოკიდებულება ქვეყანაში არსებულ ნარკოპოლიტიკასთან, სამოქალაქო აქტივიზმი, ზოგადად პოლიტიკის ფორმირების პროცესში და მათ შორის ნარკოპოლიტიკის ფორმირების პროცესში და ახალგაზრდების წინაშე არსებული პრობლემები თუ გამოწვევები და რა თქმა უნდა სხვა ის საკითხები, რომელიც ჩემი და ჩემი სტუმრის დიალოგის ფარგლებში წარმოიჭრება, ბუნებრივია ჩვენ ვისაუბრებთ ყველა იმ საკითხზე. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ბატონი გიორგი გოგუა, სოციალური ფსიქოლოგი, საჯარო მმართველობისა და პოლიტიკის მაგისტრი. მოგესალმები გიორგი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. ჩვენი ანონსიდან გამომდინარე, ბუნებრივია, მეგონი ძნელი მესახვედრი არ უნდა იყოს, რომ სწორედ თქვენ ახალგაზრდები ხართ ის ადამიანები, რომლებიც მოცემულ შემთხვევაში ხართ კომპეტენტურებით და ხართ ის ადამიანები, რომლებმაც უნდა ილაპარაკოთ სწორედ თქვენი სახელით. გიორგი, რა მაინტერესებს ახალგაზრდების მიმღებლობა ანუ დღევანდელ არსებულ ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში, როგორი, ანუ რა ბალანსია ახალგაზრდებში, მაგალითად ლიბერალურ და რეპრესიულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საზოგადოება, როგორც საზოგადოება დაყოფილი, ბუნებრივია ეს ახალგაზრდებიც ამ საზოგადოების ნაწილს წარმოადგენენ და ჩვენ რაღაც საზოგადოებაში ვწვდებით ასე ვთქვათ, ამ ორ საპირისპიროდ განწყობილ დამოკიდებულებას. ახალგაზრდებში რა ვითარება გვაქვს ჩვენ ამ მხრივ, ანუ ლიბერალურ თუ რეპრესიული პოლიტიკის მიმართულებით. მოგესალმებით ბატონო კახა, მადლობა რადიოში მოწვევისთვის, მივესალმები რადიო მსმენელებს. ძალიან კიდევ ერთხელ გვაქვს შესაძლებლობა რომ ვიმსჯელოთ ამ ახალგაზრდების წინაშე არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე, მათ დამოკიდებულებაზე. მე როგორც ორგანიზაციის წარმომადგენელი, ორგანიზაციის ახალი ვექტორის წარმომადგენელი, რომლის ესე ვთქვათ მისია და მიზანია ის, რომ ახალგაზრდებს რომელთაც აქვს პრობლემა დამოკიდებულებით, შენ ახალგაზრდობთ ეს წარმომადგენელი ხარ, ეს არა უშავს, არაფერი. და აქტივისტი ამავდროულად. და ხო, დამოკიდებულებაზე ვსაუბრობთ ახალგაზრდების დამოკიდებულებაზე და უპირველეს ყოვლისა გარკვეული სეგმენტაციის მოხდენა მოგვიწევს ამ ახალგაზრდების თუ რა ნაწილი რომელიც ასე ვთქვათ პირობითად რომ დავყოთ რომელი იდეოლოგიურ პლატფორმას განეკუთვნება. ეს პირობითი დაყოფა მინდა შემოგთავაზოთ, აი დავუშვათ ორ ტიპად. კონსერვატულად გაწყობილი ახალგაზრდების ნაწილი და შედარებით უფრო ლიბერალურად მოაზროვნე ახალგაზრდები. პირველ შემთხვევაში ნიშანდობლივია ის, რომ კონსერვატულად განწყობილი ახალგაზრდები სოლიდარული არიან, ესე ვთქვათ, იმ ახალგაზრდების, იმ თანატოლების მიმართ, რომლებსაც აქვთ ნარკოდამოკიდებულების თვალსაზრისით პრობლემა, ისინი მიიჩნევენ იმას, რომ არ უნდა, ასე ვთქვათ, მკაცრი სასჯელი არ უნდა დავაკისროთ ამ ახალგაზრდებს და მაქსიმალურად უნდა შეუწყოთ ხელი მათ სოციალურ, სამართლებრივ და ფსიქოლოგიურ, ასე ვთქვათ, სოციალიზაციას, საზოგადოებაში აქტიურ ჩართულობას და ასე ვთქვათ, ამ პრობლემების გადალახვას. მეორე მხრივ არის ახალგაზრდების ლიბერალურად განწყობილი ნაწილი, რომელთათვისაც ეს თემა და ეს პრობლემა განიხილება რაც უფლებრივ კონტექსტში. გულისხმობ პიროვნების და არჩევანის თავისუფლებას. ამ ნაწილისთვის პირობითი დაყოფა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა და არ გამოვხატავ ამით რაღაც გამიჯნოს, მაინც არ ვახდენთ ამ პოზიციის. საერთო ის არის ამ ახალგაზრდებისთვის, რომ პრობლემა არის ჯანდაცვის სფეროს ნაწილი, პრობლემა არის იმ ასე ვთქვათ ჩარჩოებით და იმ მიდგომებით ასე ვთქვათ გადაჭრის შესაძლებლობა, რომელსაც იძლევა ჯანდაცვა და ჯანდაცვის პოლიტიკა და არა რაღაც სამართლებრივი სისხლის სამართლებრივი რეგულაციები. ეს საერთო გადაკვეთის წერტილი არსებობს ამ ახალგაზრდებში, ყველა ერთ აზრზე ვართ იმ თვალსაზრისით, რომ პრობლემის მქონე ახალგაზრდებს, ნარკოდამოკიდებულების მქონე ახალგაზრდებს მაქსიმალურად უნდა შეუწყოთ ხელი იმ მიმართულებებით, რადგან უკვე თქვით და ვახსენეთ.
ანუ აქ როგორც მე მივხვდი საუბარი ამაზე რომ კონსერვატორული მიდგომის მქონე ადამიანები გარკვეულწილად რაღაც ჩარჩოებში მაინც ცდილობენ ესე ვთქვათ ხო გადაკვეთის წერტილის პროგრამას მაგრამ ლიბერალური დამოკიდებულების მქონე ახალგაზრდები ესე ვთქვათ ამ ნარკოტიკებთან მიმართებაში მათ თავისუფლებას აბსოლუტური თავისუფლების კონტექსტში სვავენ ანუ უნდათ რომ აბსოლუტური თავისუფლება იყოს და ეს იყოს ადამიანის არჩევანი მე გულისხმობ მოცემულ შემთხვევაში იმ ლიბერალურ თავს რომელიც ესე ვთქვათ დიახ ანუ ყველა ერთად თანხმდებით ასევე იმაზეც რომ ეს არის სერიოზული რისკი და ზიანი ადამიანის ჯანმრთელობისთვის გულისხმობ ნარკოტიკების მოხმარებას მაგრამ თუ ერთი ნაწილი ამას როგორც პირად არჩევანს და თავისუფლების გამოვლენას და ნების თავისუფლების გამოხატულებად მიიჩნევს მეორე ნაწილისთვის ეს პრობლემას წარმოადგენს იმიტომ რომ კონსერვატულად განწყობილი ნაწილი ახალგაზრდებისა ფიქრობს ამაში მაინც სერიოზულ პრობლემას გულისხმობ იმას რომ თუნდაც ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციის შემთხვევაში ახალგაზრდები ხედავენ ძალიან სერიოზულ საფრთხეებს იმასთან დაკავშირებით მაგალითები გიორგი ამის ბოლო პერიოდში თუ გავიხსენებთ თვალწდების ბასიანის შემთხვევა რო იყო ძალიან ისე თქვათ გამოსვლა ახალგაზრდების რეზონანსული პრინციპში რაზეც საუბრობ სწორედ ის მაგალითი იყო იქ იყო ახალგაზრდების ჯგუფი რომელიც ცალკე იდგა და ანუ ის დამოკიდებულება ჰქონდა კონსერვატიული მიდგომა რაზეც ჩვენ ახლა საუბრობ და იყო აბსოლუტურად რადიკალურად ანუ ლიბერალურად განწყობილი ახალგაზრდები სწორედ ეს ჩვენ პრინციპში ჩვენ რეალურად ვნახეთ ეს სურათი და ეს რეალური მოცემულობაა რაც იმ შემთხვევაში ხდებოდა მე ცალსახად ვერ ვიტყვი რომ ეს რეალური მოცემულობაა გამომდინარე იქიდან რომ აი ორივე ჯგუფის უკან პარლამენტთან მიმდინარე პროცესებს გულისხმობთ რაც შემდეგ პასიანის გარკვევას სწორად გამიგეთ ამ მოვლენების უკან გარკვეული ძალები ესე ვთქვათ იდგნენ ეს იქ ულტრა ჩვენ ძალიან რადიკალური განცხადებებით ძალიან რადიკალური რამდენიმე ჯგუფი გამოჩნდა რომელიც ესე ვთქვათ სხვადასხვა არც არც კონსერვატორული მიდგომაც იყო, არც ლიბერალური მიდგომა იყო, მკვეთრად რადიკალური მიდგომის მქონე ახალგაზრდების ჯგუფიც კი იყო. ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ახალგაზრდებში ვიხილოთ რამდენიმე განშტოება და მიმართულება ამ თემასთან მიმართებაში. თუნდაც ან ლიბერალურად განწყობილ ახალგაზრდებს გულისხმობ, აქაც კი შეგვიძლია სეგმენტაცია მოვახდინოთ და რაღაც გრადაციები არსებობს, ვინ უფრო მეტად უჭერს მხარს, ვინ უფრო ნაკლებად და ვინ როგორ უყურებს ზოგადად ამ პრობლემას. კიდევ ერთის თქმა მინდოდა იმასთან დაკავშირებით, რომ დავუშვათ აი ახალგაზრდები რომლებიც უფლებრივ კონტექსტში განიხილავენ ამ საკითხს, დავუშვათ არ აღიქვამენ პრობლემად რეკრეაციული მიზნით კანაბის მოხმარებას თუნდაც ან კლუბში თვეში ერთხელ მაგალითად რომ მოიხმარონ რაღაც გარკვეული ფსიქოაქტიური ნივთიერება არ დავაკონკრეტებ, იმიტომ რომ რეკომენდირებულია რომ ამ ნივთიერების საუბარი არ შეიძლება და მეც ვეთანხმები რა თქმა უნდა პოზიციას და ეს მართლაც ასია. Ну, საერთო ჯამში ხა მე საუბრობთ იმ პროცესებზე, რომელიც განვითარდა კარგ ხნის წინ პასიანის დარბევას გულისხმობ, იქ რაღაც სპეცოპერაციის გამართოს, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა, რომ არაეფექტური იყო და არამიზნობრივად განხორციელდა ეს ყველაფერი, თურმე დაუჭერიათ იქ სააფთიაქო მედიკამენტის აბსოლუტურად სხვა კონტექსტი იყო, ბუნებრივია, მაგრამ მე უბრალოდ იმის ის მინდოდა ხაზი გამესვა რომ რეალურად ჩვენ ესე ვთქვათ ვიხილეთ სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ესე ვთქვათ შეხედულების მქონე ახალგაზრდები ამ თემასთან მიმართებაში. ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმი მე მივესალმები, ზოგადად მე მივეკუთვნები იმ თაობას 90-იან წლების ახალგაზრდების თაობას, როდესაც მართლა ქვეყანაში ეროვნული მოძრაობიდან დაწყებული მიმდინარეობდა ძალიან ისეთი აქტიური სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბების პროცესი, ესე ვთქვათ გავისტუმრეთ კომუნიზმი დაუწყეთ დამოუკიდებელი ესე ვთქვათ ქვეყნის მშენებლობა ამ პროცესში ძალიან ესე ვთქვათ დიდი წვლილი შეიტანა სამოქალაქო აქტივიზმმა რაღაც ფორმით ქვეყნის ფორმირებაში. როგორ ფიქრობ ახალგაზრდების როლი ზოგადად პოლიტიკის ფორმირებაში და მათ შორის ეს ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში დღეს როგორ ხედავ, რა შეიძლება ამ შემთხვევაში რაზე ვისაუბროთ, რა შეუძლია ახალგაზრდებს? პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ სამოქალაქო აქტივიზმიც, ასე ვთქვათ, განსხვავებული ინტერპრეტაციის და დეფინიციის და განმარტების საკითხია. იყო ამ დრომდე იყო შეთანხმება იმაზე, რომ თითქოს ეს სამოქალაქო აქტივიზმი გულისხმობდა არასამთავრობოთა პლატფორმას და მოიაზრებოდნენ სამოქალაქო აქტივისტებად არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მაგრამ დროთა განმავლობაში სამოქალაქო აქტივიზმი უფრო მასშტაბური ფორმა მიიღო, გულისხმობ გლობალურად არა ჩვენს
კონკრეტულ მაგალითზე და აღმოჩნდა ისე რომ თითოეული ადამიანი ერთი ოჯახის ინდივიდის დონეზე გახდა ამ პროცესის აქტიური მონაწილე. ეს პროცესი, რომელიც სამოქალაქო აქტივიზმის განვითარების კვალდაკვალ განხორციელდა, პირდაპირ ესე ვთქვათ ასახვაა იმ დემოკრატიული პროცესსა, რომელიც დღეს მიმდინარეობს ქვეყანაში. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ კონდეს ესე ვთქვათ ძალიან მასშტაბური და ესე ვთქვათ შედეგზე ორიენტირებული მძლავრი სამოქალაქო საზოგადოება, ეს პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს და თავის წინაპირობას გააჩნია. შერიზდება ჩვენი ამ მმართველობის ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება. ახალგაზრდების როლს როგორ ხედავთ ამ აი სწორედ ახალგაზრდების როლი აქ განსაკუთრებით თვალსაჩინო, იმიტომ რომ გარკვეული პრეცედენტები უკვე შეიქმნა იმისა, რომ ახალგაზრდები თავის სამოქალაქო აქტივიზმით გარკვეულ შედეგებს, გარკვეულ მესიჯებს და პოზიციებს მე შემიძლია ერთი რამე შეგახსენო, შენ არ გემახსოვრება ბუნებრივია ეს მაგალითად ჩვენი ახალგაზრდობის პერიოდში თუ რაიმე ესე ვთქვათ თემა დაიწყებოდა მნიშვნელოვანი საკითხი, გინდა საზოგადოებრივი პროტესტის დონეზე, გინდა კანონმდებელთან ან ხელისუფლებასთან მიმართებაში აბსოლუტურად ყველაფერი იწყებოდა ახალგაზრდულ ესე ვთქვათ სტუდენტებში. და ძალიან დიდი მასობრივი გამოსვლები გვახსოვს ჩვენ სტუდენტების. დღესაც არის სტუდენტები, დღესაც არიან წარმოადგენენ იმ ძალას, რომლებსაც შეუძლიათ პოლიტიკის ფორმირების პროცესში რაღაც გავლენა მოიპოვონ. სხვადასხვა ჭრილია თქვენ შემთხვევაში ის პერიოდი და ის დრო, რომელიც გამოიარეთ, ახალგაზრდებისთვის უფრო მეტი მუხტის მატარებელი უნდა ყოფილიყო გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანა პოლიტიკურად დამოუკიდებელი არ იყო და ბევრი რამ გარდამავალ პერიოდში იყავით და ეს ბრძოლა, ესე ვთქვათ, რაღაც ასოცირდებოდა პირდაპირ, ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობასთან, სახელმწიფოს ინდივიდის და სახელმწიფოს პასუხისმგებლობასთან. მაშინ ქონდათ მოქალაქეებს და ახალგაზრდებს უფრო მეტი პასუხისმგებლობა, ჩემი აზრით, ებრძოლათ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. დღეს სულად სხვა გამოწვევების წინაშე ვართ. დღეს ინსტიტუციური დიალოგის გაუმჯობესების, სამოქალაქო საზოგადოების გაზრდის უფრო მეტად, ხო, რაღაცების გაუმჯობესების რიგი მიმართულებებით, ცვლილებების და რეგულაციის მეტია და გაცილებით უფრო მეტი შესაძლებლობაა დღეს, ვიდრე წლების წინ იყო. იმიტომ რომ გაიზარდა საზოგადოება, იმიტომ რომ განვითარდა სახელმწიფო, იმიტომ რომ გაიხსნა ესე ვთქვათ პირდაპირ ვთქვათ საზღვრები და მეტ ახალგაზრდას აქვს იმის შესაძლებლობა, საერთაშორისო გამოცდილებას ეზიაროს, პრაქტიკა გაიაროს არაერთ დასავლურ სახელმწიფოში, ის ცოდნა და გამოცდილება ჩამოიტანოს შემდეგ და დანერგოს თავის ქვეყანაში და მოახმაროს ამ ქვეყანას სასიკეთოდ. სამოქალაქო აქტივიზმს რაც შეეხება დღეს მდგომარეობის სტუდენტები ძალიან მოტივირებულნი არიან, სხვადასხვა მიმართულებით უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია აქვს შექმნილი და მუშაობენ პოლიტიკის ფორმირების პროცესში და არიან გადაწყვეტილების მიმღებ პირებამდე იმ საჭიროებების და იმ სატკივარის მიმტანი, რომელიც აქვთ თლიანად საზოგადოებას და ქვეყნის წინაშე დგას. ეს ფორმა აპრობირებულია, როგორც ვახსენეთ და პირდაპირ ასახვაა და ნიშანია იმისა, რომ ქვეყანა რაღაც დემოკრატიულ გზას ადგას მეტნაკლებად, ხო? ამდენად სამოქალაქო საზოგადოება იმ ფორმით, რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ, დღეს აღვიქოთ და განვიხილავთ ამ ყველაფერს, ანუ ინდივიდის დონეზე, ადამიანის მოქალაქის დონეზე და არა რომელიმე ორგანიზაციის დონეზე, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, მე ის მახარებს, რომ ჩემი თანატოლები ძალიან ბევრნი კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ჩართული არიან სხვადასხვა მიმართულებით და ყოველ შემთხვევაში თავიანთ ესე ვთქვათ მესიჯებს ჩვენ ახლა სხვა პერიოდში ვართ აბსოლუტურად უნებრივია ჩვენმა დამოუკიდებლობამ თავისთავად მოიტანა ის რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არის უნებრივია ქვეყანაში ის გარანტირებულია ჩვენი მოქალაქეებისთვის შესაბამისად ეს არის საფუძველი რა თქმა უნდა ჩვენ სხვაგვარად არ შეგვიძლია მე მექნებოდა უბრალოდ მეტი კონკრეტიკა და ნარკოპოლიტიკის მიმართულებით ამ ფორმირების პროცესში ახალგაზრდების როლს როგორ ხედავ, ისინი უნდა იყვნენ რადიკალურები, ისინი უნდა იყვნენ ესე ვთქვათ უფრო მეტად აქტიურები თუ თქვენი გადასახედიდან თუ ყოფილა ეს მსჯელობისაგანი თქვენ რა როლი გაქვთ ნარკოპოლიტიკის ფორმირების პროცესში? გამომდინარე იქიდან რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება გრძელვადიან პერსპექტივას ატარებს და სამომავლოდ გარკვეული რაღაც ცვლილებების შეტანა შეუძლია დღეს საუბრობთ იმაზე თუ რა იქნება ხვალ, რა იქნება ზეგ და რა შედეგის მომტანი იქნება ესეთვის რეგულაცია. ახალგაზრდებს ეხებათ პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ ხვალ ზეგ შეიძლება მათ წინაშე დგარი პრობლემა. ყველაზე დიდი კონტინგენტი ხო დღეს ახალგაზრდა საკითხად მომხმარებლების ხო? და მით უმეტეს იმ ახალგაზრდების ჩართულობა, რომლებიცაც რაღაც მათივე ინტერესია რომ ეს საზოგადოება ჩართული ამ პოლიტიკის ამ პრობლემით მატარებელი ახალგაზრდების ესე ვთქვათ ინტერესიც ის არის სწორედ რომ საკუთარ მათი თემის ასე ვთქვათ და მათი ეს პრობლემის ესე ვთქვათ
ინიციატორები და ასე ვთქვათ მოგვარების ქსების მაძიებლები იყვნენ თავად და თავად განუსაზღვრონა თქვენ რაღაც ინსტიტუციას რომ აი ჩვენ ეს ვჭირდება, ჩვენ ამას მოვითხოვთ, მაგალითად მოვითხოვთ სარეაბილიტაციო სამკურნალო ცენტრების აშენებას, რომ ჩვენ გვინდა ეს პრობლემა მოვიშოროთ. გარდა ამისა, საზოგადოების დამოკიდებულებაზეც შეიძლება 1-2 სიტყვის თქვა იმაზე, რომ მშობლების თაობა, მოზარდი თაობა, ასე ვთქვათ, უფრო მეტად უსმენს დღეს ახალგაზრდებს და ადრე ის მამას შვილთა კონფლიქტი რა იყო მე მგონი დაიძლია და ეს შედარებით მეტი არის. ფერ ასე ვთქვათ ჭკუა დამжда, ჭკუა საკითხავ ასაკოვან ადამიანს აღუნიშნავს ის რომ თანამედროვე თაობა, დღევანდელი თაობა ბევრი გამოწვევის წინაშე დგას და მათ აქვთ იმის უნარიც, მუხტიც, ასე ვთქვათ იდეური შესაძლებლობაც იმისა რომ ამ პრობლემებს გაუმკლავდნენ, ასე რომ რაღაც პასუხისმგებლობების და რაღაც პრობლემებში ახალგაზრდების ჩართულობა, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მგზელვადიანი პერსპექტივისთვის სწორედ. მე აბსოლუტურად სწორი კონტექსტია, მაგრამ აქ მაინტერესებს აი ამ ჩვენ რესურს, ჩვენ ახალგაზრდებს მე ძალიან დიდ რესურსს ვხედავ, იმიტომ რომ აი ეს ამ დონა ასეთი ესე ვთქვათ მომწიფებული ახალგაზრდა საზოგადოება არ გვახსოვს ჩვენ ყოველ შემთხვევაში არ ყოლია, არ ვართ ამით განებივრებულები. სახელმწიფო როგორ აღიქვავს მოცემულ შემთხვევაში ახალგაზრდების ამ ძლიერეს. არის დღეს სახელმწიფო გრძნობს ამ ესე ვთქვათ ძალას ახალგაზრდების მხრიდან? ვერა და არა და იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჯერ კიდევ როგორც ვახსენეთ სასტარტო მდგომარეობაშია. ამ სფეროში სასტარტო მდგომარეობა. აი მით უმეტეს როცა საქმე და ლაპარაკია ნარკოპოლიტიკაზე, რომელშიც ნაკლები ახალგაზრდაა ჩართული ამ პრობლემის მოგვარებაში, ნაკლები ამ კუთხით, ნაკლები ვთქვათ ახალგაზრდული ინიციატივის ახალისება ხდება, თუნდაც ის რომ პრევენციაზე იმუშაოს რომელიმე ახალგაზრდულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ სახელმწიფოს კეთილინება უნდა იყოს რომ რაღაც მცირე გრანტი მაინც გამოუყოს. ბიზნესის არა გულისხმობ აქ საერთაშორისო ორგანიზაციებს და დონორებს, უბრალოდ სახელმწიფომ უნდა წაახალისოს ეს ჯგუფები, ეს ახალგაზრდები უნდა წაახალისონ, რომელიც რაღაც თავიანთ მესიჯებს და თავიანთ პოზიციას მკაფიოდ გააჟღერებენ და ცალსახად ისაუბრებენ იმაზე და იმუშაობენ იმაზე, რომ ეს პრობლემა რაღაც დოზით, რაღაც ანუ სახელმწიფო მოცემულ შემთხვევაში მოჯადოებულ წრეზე კი არ უნდა იაროს, მე საუბრობ ხელისუფლებაზე, არამედ როცა ხედავს რომ ახალგაზრდებში არის ეს პოტენციალი და ეს რესურსი არის და მათი მოთხოვნა ასე თუ ისე ლოგიკურია და სამართლიანია, მათ შესთავაზოს გამოსავალის იმგვარი გამოსავალაზე ჩვენ საუბრობ და აინტერესოს ახალგაზრდები პრევენციაში ჩართოს როგორმე და რაიმე ამის რაღაც სქემა, გეგმა შესთავაზოს, ამაზე ვსაუბრობთ. ეხლა მსგავსი რაღაც ჯერჯერობით ხო არის შესაბამისი უწყებები. ჩვენ რეალურად გვესმის ერთი ეს ყოველთვის მოდივად გვესმის რაღაც კანონში ცვლილების შეტანა, გამკაცრება, შემსუბუქება, მაგრამ რეალური ნაბიჯები, რომელიც უფრო პრევენციისკენ იქნება მიმართული და რომელიც ახალგაზრდა ადამიანებს დააინტერესებს, ესეთი ჩვენ არ გვინახია ყოველ შემთხვევაში. ამ დრომდე არ ყოფილა, ჩვენ არ გვჭირდება ფასადური ცვლილებები, ჩვენ გვჭირდება რეალური ცვლილებები, რომელიც ამ თუ გეგმავთ თქვენი ახალგაზრდული მთა, რომელიც ამ სფეროში პრინციპში დიდი ხანი არ არის, რაც დაიწყეთ თქვენ მუშაობთ, თუ გეგმავთ თქვენ ამ მიმართულებით რაიმე შეთავაზების გაკეთება სახელმწიფოსთვის, რომ აი ესეთი ტიპის, ესე ვთქვათ, სამოქალაქო აქტივობას კონდეს მხარდაჭერა სახელმწიფოს. რასაკვირველია ეს განიხილება ჩვენს გუნდში და ჩვენი გუნდის წევრები სხვადასხვა მიმართულებით ჩართულნი არიან. ამ საკითხებზე სამუშაოდ, მათ შორის არ გამოვრიცხავთ არც ერთ უწყებასთან, ინსტიტუციასთან, რომელიმე ინსტიტუტთან ჩვენ თანამშრომლობას არ გამოვრიცხავთ, ჩვენ პირიქით ყველასთან ღია და მზაობას გამოვხატავთ იმაში, რომ რაღაც რიგ საკითხებში ვითანამშრომლობთ, საპატრიარქო იქნება ეს რომელიმე ყველა დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ დეკლარირებულად ყველა ვამბობთ იმას, რომ ეს არის პრობლემა და ვსაუბრობთ პრობლემას და თუ ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე შევთანხმდებით, მე დავიტყვით, რომ აი ბავშვთა აქ პრევენციაზე თქვენ იმუშაობთ, ჩვენ კლინიკურ ნაწილზე ვიმუშაობთ, რომ გავიყოთ უბრალოდ ფუნქციები, რომ გავიყოთ როლები და ყველამ ერთად კოორდინირებულად გაყოფილი როლი, ფუნქცია, პასუხისმგებლობა, ეხლა ჩვენ თუ ახალგაზრდები პრევენციაზე ვიმუშაობთ, იქ რაღაც სახელმწიფო თუ წამოვა ჩვენთან მოლაპარაკებაზე და იტყვის იმას, რომ აი თქვენ პრევენციას აკეთებთ, მოდი რაღაც სპორტულ გამაჯანსაღებელ ღონისძიებას დავუშვათ ბჭყალებში დაგიფინანსებთ და რაღაც აქტივობა მოაწყოთ ამ მიმართულებით. ანუ თქვენ გჭირდებათ ახალისება ამ შემთხვევაში ყველაფერი ეხლა ის არ გამოვიდეს რომ რაღაც რესურსებს ვითხოვთ და რაღაც ძალიან მწირი რესურსებია საჭირო იმისთვის, მიზერული თანხებია საჭირო იმისთვის, რომ დავუშვათ რომელიმე უნივერსიტეტში მიხვიდე, სტუდენტები შეკრიბო, მათ ვთქვათ ეს თემა გახსნა სადისკუსიოდ და შემდეგ შედეგად რაღაც აზრები ამოიკითხო ამ ახალგაზრდებში. დღეს თუ ხვალ ეს ახალგაზრდები ჩვენი თაობა
იქნებიან გადაწყვეტილების მიღების პირები და მათთვის თავიდანვე იმის პოზიციონირება და იმის წარმოდგენა თუ რა პრობლემებთან გვაქვს საქმე დღეს მდგომარეობით ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს თუ ეს პრობლემაა და თუ დღეს ამ პრობლემას არ ეშველა, ხოლმე ეს პრობლემა კიდევ უფრო გაღრმავდება. ასეთი ტიპის დისკუსიებს გიორგი ჩვენ მართავთ ზოგადად სასწავლო დაწესებულებებშიც და ამის გამოცდილება გვაქვს ამის გამოცდილება, მაგრამ აბსოლუტურად ეს არ არის სისტემური, ეს არ არის მხარდაჭერილი, ეს არის მხარდაჭერილი და უშუალოდ დონორული მხარდაჭერა აქვს, ეს არის ჩვენი ენთუზიაზმით, მაგრამ ეს არ არის სისტემურად, ესე ვთქვათ, და არ არის შემდგრადობა გარანტირებული, იმიტომ რომ ჩვენ ამის საშუალება შეიძლება დღეს გვაქვს, მაგრამ შეიძლება ხვალდაზე გესვეს შევძლოთ, მაგრამ თუ ამას სახელმწიფო პრევენციის ერთ-ერთ სისტემაში მოათავსებს ამ ყველაფერს, ბუნებრივია, ეს იქნება ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი და რა თქმა უნდა, აქ როცა იქნება ახალგაზრდების ჩართულობა, მართლა მნიშვნელოვანი. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ბუნებრივია, ახლა შენთვის ეს უნდა იყოს ცნობილი. დღეს რა პრობლემა გვაქვს ნარკოსცენის თვალსაზრისით, რა პრობლემის წინაშე დგან ან გამოწვევის წინაშე ჩვენი ახალგაზრდები. დღეს მე როგორც ვახსენე, თქვი რომ პრობლემას თუ არ მივხედეთ, ის უფრო გამწოვდება თქო და რაღაც ტენდენცია შეინიშნება იმის, რომ კიდევ უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდა ხდება დამოკიდებული ამ თუ ნარკოტიკზე. სამწუხაროდ ამ ყველაფრის კვლევა და რაღაც სტატისტიკური ანალიზის გაკეთება ძალიან რთულია, იმიტომ რომ პოპულაცია ისეთი ამ თავის პრობლემებზე ღიად არ საუბრობს და ელემენტარულად სოციოლოგიურ გამოკითხვას რო ჩაატარო სხვა პასუხს გაგცემს დასმულ შეკითხვაზე. გულწრფელობასაც ვერ მოთხოვ, იმიტომ რომ დასჯადია დღეს მცირეოდენობით რაღაც კონკრეტული ნარკოტიკული საშუალების მოხმარება გარდა ამისა სტიგმასთან არის დაკავშირებული, გარდა ამისა სოციალურ უარყოფასთან და მარგინალიზაციასთან არის დაკავშირებული. ჩვენ უნდა მივცეთ ამ ადამიანებს შესაძლებლობა იმისა, რომ გამოვიდნენ თავიანთ პრობლემებზე ისაუბრონ და ამის პარალელურად დავეხმაროთ სხვადასხვა ფორმით, სამედიცინო ფორმით, სამართლებრივი ფორმით, ფსიქოლოგიური, ესე ვთქვათ, სერვისი მივაწოდოთ, კონსულტირება გავუწიოთ ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ, ხო? რაც შეეხება ნარკოსცენას და ახალგაზრდებს, რომლებიც დამოკიდებული არიან სხვადასხვა პრეპარატებზე, ესე ვთქვათ, რამდენიმე მიმართულებით შეიძლება ვისაუბროთ. მძიმე ნარკოტიკზე, ესე ვთქვათ, კლასიკურ ნარკოტიკზე, რომელიც ინექციის შედეგად ხდება ამ ყველაფრის მოხმარება, ნაკლებია ახალგაზრდების რიცხვი, რომელიც ესე ვთქვათ, ინტრავენურად მოიხმარს ნარკოტიკს. გაცილებით უფრო მაღალი ასაკობრივი ჯგუფი ხო არის? ასაკობრივი ჯგუფი დაახლოებით 16-დან 18 წლამდე არ მოიხმარენ ინტრავენურად არ მოიხმარენ, მაგრამ აი ტენდენცია ეხა უფრო მზარდი გახდა დაახლოებით 25 წლიდან, ესე ვთქვათ, ინტრავენური ნარკოტიკის გამოყენების და მოხმარების. მაგრამ ყველაზე უფრო პრობლემურად ის მეჩვენება, რომ გაცილებით უფრო არასრულწლოვანია 16 წელს და კიდევ უფრო ქვემოთ 14-13 წელს. ეხლა რაღაც ინფორმაციები ვრცელდება, რომ სკოლის მოსწავლეები ეწევიან უკვე და სკოლაში პოულობენ ამ რაღაც სპეციალურ იმას, რომ ეს მარიხუანაზეა საუბარი რა. ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ აქედან გავაკეთეთ მოწოდებას რა. ეს არის ძალიან ეს არ არის რეკრეაცია, ეს არ არის გართობა, ეს არის ძალიან სერიოზული რამ. რომელმაც შეიძლება გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს მათ ფსიქიკას, მათ ჩამოუყალიბებელ ხო ფსიქიკას ძალიან დიდი ზიანი შეიძლება მიაყენოს. ეს არ არის რეკომენდირებული, ეს არ არის სასარგებლო არავისთვის ნამდვილად და მე არ მესმის იმ ადამიანების, რომლებიც გამოდიან და საუბრობენ, რომ იცი რა, ეს კარგია რელაქსაციისთვის, კარგია გართობისთვის, კარგია რაღაც ბოდუნების საშუალება. ეს არასწორი ზიანი. მარიხუანასთან და გავაგრძელოთ ეს თემა, მარიხუანასთან დაკავშირებით აბსოლუტურმა თავისუფლებამ რეალურად პოპულარიზაცია ხო არ მოახდინა ამ ნივთიერების რაღაც, იმიტომ რომ არაერთ სპეციალისტამ მქონდა მესაუბარი, არაერთი კლინიცისტი მყავდა სტუდიაში და აცხადებენ, რომ რეალურად ძალიან მასშტაბები გაიზარდა მარიხუანის მომხმარებთან, ასაკობრივი ზღვარი გაიზარდა და რეალურად ჩვენ აბსოლუტური თავისუფლებით პოპულარიზაცია ხო არ მოახდინეთ და ესე ვთქვათ, ხომ არ შეუწყვეთ ხელი ამას, რას ფიქრობ შენ თუ ეს დროებითად გეჩვენება და მაინც ახალგაზრდები ამ ქცევას ადრე თუ გვიან მაინც ესე ვთქვათ ზრუხში აქცევენ, იმიტომ რომ ეს დროებითია. ვიცი უკვე. რთულია ახლა შეფასება გავუკეთოთ ამას გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ რა ზიანს მოგვიტანს ეს ყველაფერი, მაგრამ ფაქტი ერთი ის არის, რომ მაინც და მაინც ახლა ესე ვთქვათ სტატისტიკურად ვამბობთ, რომ ვეროზომავთ ამ ყველაფერს არ ვიცით რა გაიზარდა, რამდენად გაიზარდა უბრალოდ, რომ მინიშნებები კეთდება იქეთკენ, რომ გაზრდილია კონკრეტულად ამ სცენარის მომხმარებელი ახალგაზრდების რაოდენობა და რა მშობლები საუბრობენ სოციალურ ქსელში, რომ აი ჩვენი შვილი ამ მდგომარეობაშია, რაღაც კონკრეტული кейსები არსებობს, რომელიც უკვე ძალიან მძიმე ესე ვთქვათ შედეგებს ხდის ნათელს, თუნდაც ისე ერთჯერადი და ორჯერადი მოხმარება ამ სცენარის ფსიქიკისთვის ესე ვთქვათ გამოუსწორებელი ზიანის მომტანი შეიძლება გახდეს და გამხდარა კიდეც უკვე რა და
არის ეს პრობლემა შენი გადასახედიდან ეს არ არის თვალსაჩინებელი, მაგალითად რომ მომხმარებელთა რაოდენობა, ანუ მარიხვანის მომხმარებელთა რაოდენობა. ხო, ანუ ესეც ბუნებრივია გაიზრდებოდა, იმიტომ რომ როცა რაღაც სამართლებრივი რეგულაციის გაუქმებაზე არის საუბარი და რაღაც პასუხისმგებლობის გაუქმებაზე, ავტომატურად შეიძლება ეს გახდეს წინაპირობა იმისა, რომ ახალგაზრდამ დასჯი შიშის გარეშე რაღაც მოიხმარა და გასინჯა, მაგრამ საბოლოო ჯამში არჩევანს აკეთებს მაინც ეს ადამიანი. მიუხედავად იმისა, დასჯადია თუ არ არის დასჯადი, ის მაინც მოიხმარს, ან არ მოიხმარს საერთოდ ზოგადად. რა ეს პიროვნების არჩევანი გამოდის საბოლოო ჯამში მაინც რა. ნებისმიერი ესე ვთქვათ რეგულაციის მიუხედავად, ხო? თუნდაც ეხა პარალელურად გავაკეთოთ და წარსულს რო გადავალოთ თვალი წინა ხელისუფლების პერიოდში, ასე ვთქვათ, თითქოს აკრძალული იყო ყველა ტიპის ნარკოტიკი და მე მივედით იქამდე, რომ ადამიანები რაღაც საშინელებას მოიხმარნენ კურსტარულად დამზადებულ ნარკოტიკულ ნივთიერებებს და ლეტალურად დღეს ეს მოცემულობა არ გვაქვს. დღეს ეს მოცემულობა არ გვაქვს, მაგრამ სხვა გამოწვევებია, თუნდაც სააფთიაქო ნარკომანიის კუთხით, ხო? ახალგაზრდების გარკვეული ნაწილი, რომელსაც არანაირ ნარკოტიკთან არ აქვს შეხება. მით უმეტეს ისინი, ვინც ინდრავანულად არ მოიხმარებენ და გადასულები არიან უკვე სხვა. ისიც საგანგაშოა, იმიტომ რომ ეს უფრო დიდი ზიანის მომტანია, როგორც ნარკოლოგები და კლინიკისტები გვესაუბრებიან, იმიტომ რომ რაღაც თუნდაც ის რაღაც სხვა. ანუ ამ მიმართულებით მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში ძალიან ისეთი მკვეთრი ნაბიჯები გადაიდგა და ადამიანები დააპატიმრეს ძალიან მაღალი თანამდებობის კონკრეტ მაინც რჩება ეს პრობლემა რაღაც ამოუხსნელ, მოუგვარებელ თავის ტკივილად იქცა, რომელიც მაინც აი გვაწუხებს ყველას. ჩვენი ორგანიზაცია გულისხმობს ახალ ვექტორს. ჩვენი ორგანიზაციის ხელმძღვანელები აქტიურად მსჯელობენ ამ საკითხებზე და პოზიციონირებენ, რომ ეს ყველაფერი მაინც პრობლემას წარმოადგენს და არ ვიცი ვის არ მიმართეთ, რომ ეს პრობლემა ერთხელ სამუდამოდ აღმოიფროს, მაგრამ არ ვიცი ამას ეთქობა მხოლოდ პოლიტიკური ნება არ ყოფნის და ის რეგულაციები არ ყოფნის, რომელიც პერიოდულად ცხადდება. არ ვიცი ყველამ ერთად უნდა ვებრძოლოთ აი აბსოლუტურად გეთანხმები ამაშია სწორედ ამ სამოქალაქო საზოგადოების როლი და დანიშნულება, რომელზეც ვსაუბრობთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ის, რომ ამ პრობლემას არ გავექცეთ. ყველამ უნდა ვიზრუნოთ და ვიფიქროთ იმაზე, თუ რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ეს რომელიმე კონკრეტული სოციალური ჯგუფის პრობლემა არ იყოს, მაგრამ ხვალ იქცეს ამ ჯგუფის პრობლემა, ხვალ იქცეს იმ დედის პრობლემად, რომლის შვილიც არ მოიხმარდა ნარკოტიკს, მაგრამ აი ხვალ შეიძლება მოიხმაროს. ეს ისეთი ამოხსნელი ფენომენია, რომ არ ვიცი რა ადამიანები რაღაც სისუსტის გამო არიან მიდრეკილნი ამ ნარკოტიკული ნივთიერებების თუ რა წინაპირობები არსებობს, ეს კიდევ ცალკე საუბრის საგანია, მაგრამ როგორც ესე ხო ვიცით რომ სანამ პრობლემა ჩვენ არ მოგვადგება და ჩვენ არ დაგვაზიანებს მანამდე ასე ვთქვათ ნაკლები გაურბივართ ამას ეს ადამიანის ბუნებისთვის დამახასიათებელი რაც ძალიან ცუდია და ჩვენ საზოგადოებაში ეს პრობლემა ზოგადად არსებობს რატომღაც ყველა აცნობიერებს რომ ეს არის ძალიან ცუდი ეს არის ნარკომანია ზოგადად დამღუპველია მაგრამ დიალოგში შემოსვლა თავისი პოზიციის დაფიქსირება მაინც მისი მკვეთრი მოქალაქეობრივი პოზიციის და ყველას უჭირს გარკვეულწილად ამ ბოლო პერიოდში ცოტა სცენა შეიცვალა უმეტესობა ამბობს რომ კი ბატონო ეს არის ჯანდაცვის პრობლემა და მომხმარებელი არ უნდა დავიჭიროთ და მას უნდა უმკურნალოთ თუმცა ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები აბსოლუტურად სხვა სურათს ეძლევა რომელმაც ჩემი აზრით გარკვეულწილად კიდევ დიდი ხნით ესე ვთქვათ შეაჩერა ლიბერალიზაციის პროცესი გარკვეულწილად და მე ვფიქრობ რომ ამაში საზოგადოების როლი ძალიან დიდი იყო გიორგი ესეთი კითხვა მინდა დაგისვა ეს სამოქალაქო აქტივიზმი შენ რატომ ჩაერთე შენ მომხმარებელთა თემს არ მიეკუთვნები მაგრამ ხარ ძალიან დიდი ძალიან ესეთი ძლიერი აქტივისტი რატომ გადაწყვიტე რომ ეს საქმე შენთვის რატომ გახდა მიმზიდველი და შენ რადგან ამ თემას უკვე კარგად ფლობ რა უნდა უთხრათ იმ ახალგაზრდებს რომლებსაც ჯერ კიდევ არა აქვთ გარკვეული როგორი პოლიტიკა არის ესე ვთქვათ უნდა იყოს ქვეყანაში ჩემზე ცოტა გამიჭირდება საუბარი მაგრამ ვეცდები რომ ორ ნაწილად გავყო ჩემი ესე ვთქვათ პიროვნული არჩევანი თუ რატომ არ ჩართული ამ სფეროში და რატო ვცდილობ იმას რომ რაღაცები შეიცვალოს ამ მიმართულებით ქვეყანაში. პირველი პირადი мотиваცია არის ის, რომ ძალიან გულწრფელი მინდა ვიყო თქვენს წინაშე და რადიომსმენელის წინაშე. ყოლიან მეგობრები, მყავს მეგობრები, რომლებსაც აქვთ ეს პრობლემა რა და არავინ არ ზრუნავდა მათზე, არავინ არ ფიქრობდა, არავინ ესე ვთქვათ გამოსავალს ამ ადამიანებს არ თავაზობდა, იყვნენ გაუთავებელი პრობლემების, რაც ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ.
და მოკლედ სოციალურიდან ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი მაინც უფრო ალბათ ის სოციალური პრობლემებია ქვეყანაში, რომელიც არსებობს, რომ ახალგაზრდას აიძულებს გაექცეს ამ რეალობას. ეს ერთ-ერთი მოტივია იმისა, თუ რატო ხდება ადამიანი ნარკოდამოკიდებული. ეს პირადი დამოკიდებულება დღემდე მომყობა და ეხლა მე რომ მითხრა რომ აი რატო მეგობრობ ამ ადამიანებთან რატო შეიძლება საერთო შეიძლება გქონდეს. მე მეგობარს ესე ვთქვათ იმ ჩემს მეგობრებს რომლებიც დღემდე მოიხმარენ ნარკოტიკულ ნივთიერებებს უფრო მეტი ღირსებები გააჩნიათ ვიდრე ეს ნაკლოვანებაა და სწორედ ამიტომ ერთ-ერთი მიზეზი ეს არის ჩემი და მეორე მხრივ პროფესიულად ჩართული ვარ უკვე 2 წელია წარმოვადგენ სიანის შემცირების განმახორციელებელი ერთ-ერთ ორგანიზაციას რომელიც ამ ადამიანებზე მუშაობს და მათ რაღაც სამედიცინო საჭიროებებს, იურიდიულ და სამართლებრივ საჭიროებებს ესე ვთქვათ ემსახურება. ძალიან ასე ვთქვათ დიდი გამოცდილება დაამიგროვდა მეთქი ცოტა ხმამაღალი ნათქვამი იქნება, მაგრამ გარკვეული გამოცდილება დაამიგროვდა ამ მიმართულებით. ეხლა ზოგს უკითხავს, რომ ფინანსური დაინტერესებაა შენი ეს იმდენად მიზერულია ეს ყველაფერი, ფინანსური მხარე ამ საქმიანობაში, რომ ეს არ შეიძლება იყოს ჩემი ფინანსური დაინტერესების ესე ვთქვათ მიზეზი და მოტივი, რომ მე აქ მუშაობ. არა, ეს არის მართლა დიდი პრობლემა და მინდა რომ ამ პრობლემას ყველა ერთად გავუმკლავდეთ. ასევე მინდა ის რომ ახალგაზრდები შემოგვიერთენ ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, გამკლავების პროცესში და მე რადიო ეთერით ეს საჯაროდ მინდა განვაცხადო, რომ თავაზობ ახალგაზრდებს, რომელთაც აქვს და გული შეტკივათ ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, მიმართ შემოგვიერთდნენ ჩვენ და ასე ვთქვათ, ერთობლივი ძალისხმევით ვიზრუნოთ იმაზე, რომ ჩვენი მეგობრები გადავარჩინოთ რა. ხედავ შენ იმ რესურსს ამ ახალგაზრდებში, ამ შენ გვერდში, ამ გუნდში, რომელი გუნდიც შენ გვერდში დგას, რომელიც ამ საქმეში ესე ვთქვათ, გიდგანან გვერდში და შედეგზე ორიენტირებულია ხო თქვენი მონდომება გააქვთ იმის ენერგია, რომ ჩვენ მაგალითად ჩემი თაობა და ჩემი უფროსის თაობა ამ თემაში ვინც მუშაობთ 10 წლეულობით უკვე ვართ ამ მიმართულებით, მაგრამ მნიშვნელოვანს ვერაფერს მივახციეთ. თქვენ ხედავთ საკუთარ თავში თქვენ ამ რესურსს, რომ თქვენ შეძლებთ რადიკალურად შეცვალოთ თქვენი აქტივიზმით დამოკიდებულება საზოგადოებისა და გადაწყვეტილების მიღების. დიახ, ახალგაზრდები გარკვეული პრობლემების მოგვარებისთვის კარგი ბრჭყალებში ინსტრუმენტი არიან, იმიტომ რომ იდეალისტები არიან და რაღაცის გაუმჯობესება უნდათ, რაღაცის შეცვლა უნდათ. ჩემს გუნდში, ჩემს გუნდს რაც შეეხება, ეხლა ნელა კიდევ ყალიბდებით და ბოლომდე გადაწყვეტილი არ გვაქვს ის მოვიაზრებთ, ვინ დარჩება, ვინ ესე ვთქვათ, სხვა მიმართულებით გააგრძელებს მუშაობას, ვინ რომელ რეგიონში იქნება წარმომადგენელი, ჩვენი ეს ყველაფერი ჯერ კიდევ დახვეწის პროცესშია. ჩვენ ხედავთ ჩვენს თავს ამ პრობლემებში, ამ პრობლემების მოგვარებაში და მოვუწოდებ კიდევ ერთხელ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ესე ვთქვათ, გვისმენენ ახლა, რომ შემოგვიერთდით ყველამ ერთად, ვებრძოლოთ ამ სენს, ამ დაავადებას. იმ ახალგაზრდებს, რომელსაც უკვე ეს პრობლემა აწუხებთ და თან ამ პრობლემის წინაშე დახმარების ხელი დაუწოდოთ და ვეცადოთ იმას, რომ თუნდაც რეაბილიტაციის და მკურნალობის საკმაოდ ძირადღირებულ სერვისებზე რაღაც ადვოკაცია მოვახდინოთ და სახელმწიფოს თხოვთ, რომ დაუფინანსონ ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს მკურნალობა რეაბილიტაციის შესაძლებლობა მისცენ და შემდეგ, რაც არის საჭიროება მათთვის, ძალიან პირველადი და მნიშვნელოვანი საჭიროება, იმიტომ რომ ბევრს აქვს სული, რომ იმკურნალოს, მაგრამ ვერ მკურნალობს, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებული და ესე ვთქვათ ფუფუნებაა მათთვის, თუნდაც დეტოქსის კურსის გავლა, რაღაც ელემენტარული რეაბილიტაციის სტაციონარში მოთავსების ხარჯები ვერ ფარავს ოჯახი, იმიტომ რომ ძალიან კაცრ სოციალურ ესე ვთქვათ რეალობაში ვცხოვრობთ. ანუ თქვენ ამავდროულად რაღაც ამ თანხლებასაც მოახდენთ ამ ადამიანებს, ვთქვათ, მიმართულებას მისცემთ თუ როგორ შეიძლება. ეხლა არსებული რესურსებით რაც ხდება ჩვენთან ახალ ვექტორში, кейს მენეჯმენტი ხორციელდება და გარკვეული რაღაც იქნება იქიმთან კონსულტაციის, რეფერირების, თანხლების, ფიზიკური თანხლების გაწევის, ესე ვთქვათ, ეს პროცედურები ჩვენი დახმარებით რაღაც მცირე, ძალიან მცირე რესურსებით ამ ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ თუ იქნება კეთილინება სახელმწიფოსი და შესაბამისი რაღაც უწყებების, რომ ყურადღება მიაქციონი იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ეს რიცხვი იზრდება კიდევ ერთხელ ამბობ და არ მინდა ხარ აქ ისეთი განწყობები შექმნა, რომ აი დროზე და რაღაც, მაგრამ დაუფიქრდნენ ნაწილს მიაქციონ ყურადღება, ესეც პოლიტიკაა ჩვეულებრივი და ესეც საჭიროებს თავის რეგულაციას, რაღაც თავის სიახლეს, რაღაც ახალი მიმართულების, ესე ვთქვათ, ახალისებას და იმ ინიციატივებს, იმ სამოქალაქო ინიციატივებს, რომელიც ესე ვთქვათ, სახელმწიფომ სამოქალაქო საზოგადოებასთან აქტიურ დიალოგის პროცესში უნდა უზრუნველყოს ამ პრობლემების და ამ გამოწვევების აღმოფხვრა და მოგვარება.
აუცილებლად ვიზიარებ გიორგი აბსოლუტურად შენს მოსაზრებებს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამეა გადასაწყვეტი ქვეყანაში, როგორც ზოგადად პოლიტიკის მიმართულებით, ისე რა თქმა უნდა ნარკოპოლიტიკის ჭრილშიც, თუმცა მე კიდასტურებ რომ ძალიან დიდი როლი შეუძლია შეასრულოს სწორედ ახალგაზრდებს იმ სტუდენტურ გაერთიანებებს, ახალგაზრდულ ჯგუფებს ქვეყანაში პოლიტიკის ფორმირების პროცესზე გავლენის, ესე ვთქვათ, ძალიან ძლიერი არახს წარმოადგენენ ახალგაზრდები, ეს ყოველთვის იყო ესე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის ესე იქნება და ჩვენი ახალგაზრდების ინტელექტუალური შესაძლებლობა და მათი უნარები გვაძლევს იმის ესე ვთქვათ თქმის საშუალებას, რომ ჩვენ ვირწმუნოთ, რომ რაღაცა შეიცვლება, თუნდაც იმის გამო შეიცვლება, რომ სწორედ ის თაობა, რომელიც თქვენი თაობა, რომელიც ხვალდაზე ხელისუფლებაში მოვა, აბსოლუტურად სხვა გარემოშია გაზრდილი სხვა ღირებულებებით და ფასეულობებით მოდიხართ და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნება განხორციელდება ქვეყანაში. მინდა ჩვენს მსმენელებს შევახსენ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო გიორგი გოგუა, ახალგაზრდა კაცი, სოციალური ფსიქოლოგი, რომელიც ამავდროულად არის საჯარო მმართველობის და პოლიტიკის მაგისტრი, ახალგაზრდა კაცი, რომელიც დაინტერესებულია თემით, რასაც ქვია ნარკოპოლიტიკა, მე მივესალმები ასე ვთქვათ ინიციატივებს და ასეთ პოზიციონირებასაც. გიორგი, მადლობა მინდა გითხრა სტუდიაში მობრძანებისთვის, ჩვენი მედია კიდე შევხვდებით და მათ შორის იმ გუნდსაც უმასპინძლებთ ჩემს გადაცემაში, რომელიც შენსავით მონდომებულია ქვეყანაში შეცვალოს მოცემულობა. მე მინდა დავემშვიდობო ჩემს მსმენელებს, გადაცემა ნარკოპოლიტიკა, გემშვიდობებათ მომავალ სამშაბათამდე.